როგორ ყალიბდება ბავშვობაში ნეგატიური პროგრამები, რომლებიც დასრულ ასაკში გვიშლის ხელს. წარმოიდგინე სიტუაცია, ბავშვები სხედან და მულტფილმს უყურებენ. ამ დროს მშობელი ერთ-ერთს ეუბნება: მოდი ჩაგეხუტო. ბავშვი უარზეა, რადგან უბრალოდ არ სურს და აქვე მშობელი ამატებს: მოდი ჩაგეხუტო, თორე შენი და იხვეწება ჩახუტებაც. თითქოს უწყინარი სიტყვებია, მაგრამ ამ ფრაზამ მეორე ბავშვს შეიძლება ქვეცნობიერში ჩამოუყალიბოს ნეგატიური მტკიცებულება, რომ მას სიყვარული და სითბო სახვეწი აქვს. შედეგად ასეთი პროგრამა გავლენას ახდენს მის მთელ ცხოვრებაზე და მომავალ ურთიერთობებზე, სადაც ის თავს იგრძნობს ხშირ შემთხვევაში არასაკმარისად და დაჩაგრულად. ასეთი ნეგატიური პროგრამები ღრმად იბეჭდება ჩვენს ქვეცნობიერში და ადამიანები ხშირად ვერ აანალიზებენ, რატომ უჭირთ ურთიერთობებში ან რატომ არ უმართლებთ სიყვარულში. ამიტომ მნიშვნელოვანია გავიაზროთ, როგორ ვესაუბრებით საყვარელ ადამიანებს და როგორ გვესაუბრებიან სხვები ჩვენ, ან რაზე გავლენას ახდენენ ჩვენზე. თუ ჯერ კიდევ არ ხართ ჩემი გვერდის წევრი, აუცილებლად მოიწონე, არ დაგავიწყდეს. გისურვებ ჰარმონიულ ურთიერთობას.